რატი უკრაინაში იმყოფებოდა თითქმის ერთი თვის განმავლობაში, ამიტომ მას ვავალებთ უკრაინაში მიმდინარე მოვლენების ასახვას პრიორიტეტულად. რა თქმა უნდა, ყველას გვაინტერესებს დღეს როგორ ვითარდებოდა მოვლენები სამომართიათში, თუმცა მანამდე რა თქმა უნდა ჩემი მთავარი ინტერესია, როგორი არის ბედი ქართველი გმირების, რომლებიც მტერთან ბრძოლას შეეწირნენ. სამწუხაროდ ამ დრომდე ზუსტი ინფორმაცია თუ როდის მოხდება მათი ჩამოსვნება თბილისში არ არის ცნობილი, თუმცა ამას თავისი გარკვეული ობიექტური მიზეზებიც აქვს. ის ქართულებული ლოჯისტიკა, რომელიც ომის გამო შეგინდ უკრაინის ტერიტორიაზეა, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ლოვის მიმართულებით უკვე ორი ქართველი მებრძოლის ცხედარი მიდის, თუმცა ჩვენ ასევე არ ვიცით მათ დაკძალავენ თუ რა საბრძოლო პატივით და ამის ცნობას უბრალოდ პოლიტიკური ნება ჭირდება. ეგ კი არა, საათები დაჭირდა, რომ რომელიმე ოფიციალურ პირს სამძიმარი გამოეცხადებინა და პირველი იყო კახაკალაძე ფაქტის დადგომიდან დაახლოებით 72 საათის შემდეგ. ვინ იყვნენ ეს ხალხი? დავით რატიანი, 53 წლის, ის თავის დროზე საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მსახურობდა და მისი თავგანჩიც იმყოფებოდა. მას ბიძაც დაიღუპა უკრაინაში, ქალაქ ირპენში. ასევე ყავს მეუღლე, 4 შვილი, მათ შორის 2 მცირეწლოვანი და რაც ასევე ხაზგასმით აღსანიშნავია, ის აფხაზეთიდან იყო დევნილი. მეორე ადამიანი, ვინც მასთან ერთად გარდაიცვალა, ეს იყო გია ბერიაშვილი. ის რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ 2008 წელსაც იბრძოდა, მსახურობდა მუხროვანში და ჩვენ გვაქვს მისი საკმაოდ ემოციური გზავნილი დარჩენილი, რომელიც მან სიკვდილის წინ გააგზავნა მის მეგობართან და ეს არის ხომიცი ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. და ბრძოლას ყოველთვის აზრი აქვს, ამისი ძალიან კარგი მაგალითია ბატალიონი აზოვი, რომლის შემადგენლობაშიც იყო მესამე გარდაცვლილი ქართველი ბახვაჩი ჩიქობავა. ის ასევე 2008 წელს ებრძოდა რუს ოკუპანტებს საქართველოში, მას აქვს ჯილდო ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენი, ასევე მედალი მხედრული მამაცობისთვის, თუმცა უნდა ითქვას, რომ 2012 წლიდან ის დაექვემდებარა პოლიტიკურ დევნას და იძულებული იყო საქართველოდან წასულიყო და 2014 წლიდან უკვე უკრაინის შეიარაღებულ ძალებში ოფიციალურად ირიცხებოდა და ის ირიცხებოდა. ძალიან კარგია და სამარცხვინო მის ბიოგრაფიაში ეს ამბავი ნამდვილად. სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოებისთვის არ ამარდა მოქმედი ხელისუფლებისთვის. და როგორც აღნიშნე, ბახვა ებრძოდა აზოვში და აზოვი ის ბატალიონი, რომელიც ახლა მარიუპოლშია და არა მარტო მარიუპოლში, ასევე სხვადასხვა წერტილებზეა განაწილებული, მათ შორის არის ცნობები იმის შესახებ, რომ კიევსაც იცავს. დღეს გავრცელდა საკმაოდ ემოციური კადრები, სადაც არის ასახული აზოვის წინააღმდეგობა ოკუპანტის წინააღმდეგ, როგორ ანადგურებენ ისინი ჯავშან ტექნიკას და აღსანიშნავი ფაქტია, რომ აქ ქართული საუბარიც ისმის. ახლა მაყურებელთა ერთად ნახოთ, თუ როგორ იგივლებს აზოვი რუს ოკუპანტებს. ტრანსფერია მაგის. იდი დაკა, როცა ჩანს რომ. Нужен такой отведай, въебал им кулон. Давай. Хорошо. БМД 3 раз. БМД 3 2. БМД 3. აზოვი გამაგრებულია მარიუპოლში, ქალაქში, რომელიც ომის 25 დღიდან 20 დაახლოებით არის ბლოკადაში. და მარიუპოლში საკმაოდ რთული მდგომარეობაა. ჩვენ ვისაუბრეთ სიუჟეტში ვცლათ ამ ქალაქის მნიშვნელობაზე, თუმცა დღეს დაემატა ალყას კიდევ ერთი ნაწილი ბლოკადას ზღვა. 4 ხომალდი მიადგა და ზღვიდან განახორციელეს და ბომბა. თუმცა მიუხედავად ამისა, აზოვი აგძლებს წინააღმდეგობის გაწევას მარიუპოლს. ამ დრომდე ოფიციალურ კიევი აკონტროლებს აზოვის მებრძოლების
თავდადების ხარჯზე. გარდა ამისა, გრძელდება თავდასხმა უკრაინის ტერიტორიაზე, მათ შორის კიევზეც. კიევზე ჯერჯერობით ვერ მიდის სახმელეთო თავდასხმები, როგორც აღნიშნეთ, იქ ალბათ ელოდებიან, როდის მოახერხებენ ალყას, თუმცა ეს რთულად წარმოსადგენია ამ დროისთვის, ამიტომ აგრძელებენ საჰაერო დაბომბვებს. რაც შეეხება მსხვერპლს და დაშავებულებს, ამ დროისთვის ინფორმაცია ჯერჯერობით ზუსტდება. გარდა ამისა, დაბომბვა იყო ავდეევკაშიც. ავდეევკა ეს არის უკიდურეს აღმოსავლეთი, რომელსაც 23 თებერვლამდე კიევი აკონტროლებდა, ჩვენ ამ ქალაქშიც ვიყავით და დღეს მასირებული დაბომბვა განხორციელდა ამ ქალაქის მშვიდობიანი საცხოვრებელი სახლების და აქაც მსხვერპლებზე და დაშავებულებზე ჯერ ინფორმაცია არ არის და ასევე ხარკოვი. ხარკოვი არის ის ქალაქი, რომელიც ალბათ ყველაზე მეტი რაკეტა და ბომბი ჩამოვარდა ამ ქალაქში და პრაქტიკულად მიწასთან არის გასწორებული, იქაც საკმაოდ რთულია ჰუმანიტარული მდგომარეობა. გარდა ამისა, ჩვენ სიუჟეტში ვისაუბრეთ იმაზე, რომ ბელორუსმა გაიწვია დიპლომატები და მერე კი იყო ლუკაშენკოს ხალხს განცხადებით, იქოს ომში ჩაერთვებენ, არ ჩაერთვებენ, არ ვიცი, თუმცა გავრცელდა სატელევიზიო ფოტოები, სადაც ვერტფრენები და კოლონა ჩანს უკვე საზღვართან ახლოს მობილიზებული ბელორუსების, ასე რომ ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და ოფიციალურად ჩაერთვება თუ არა ბელორუსი. და გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს მიკოლა მოლომუჟი, ეს არის დაზვერვის ყოფილი უფროსი უკრაინის გენერალი ადამიანი, რომელიც იძახის, რომ რუსეთი ემზადება ატომური ომისთვის და თავშესაფრებს და მიწისქვეშა ქალაქებს ამაგრებს პუტინი და ეს მიუთითებს ალბათ მის მდგომარეობაზე თუ რას აპირებს მომავალში. ამის პარალელურად რუსულ პროპაგანდისტულ არხებზე დღეს გამოჩნდა საკმაოდ საინტერესო მონაკვეთი, სადაც საუბარი არის იმაზე, თვითონ რუსები საუბრობენ, რომ ნებისმიერი ფორმის ხელშეკრულება, რომელიც არ უნდა გაფორმდეს ზელენსკის, და ეს იქნება რუსეთისთვის მარცხი და კაპიტულაცია, იმიტომ რომ სადაც ხელშეკრულების ხელმომწერი უკრაინული მხარიდან იქნება ის ხელისუფლება, რომლის განადგურებას და დენაციფიკაციას მოითხოვდა კიდეც და როგორც თავად ეძახიან სამხედრო ოპერაცია და ამ დროს სულ მახსენდება ხოლმე შენ პატარა ხარ ჩემთან შედარებით, მაგრამ ჩემს თაობას ჯერ კიდევ ახსოვს ავღანეთის ომის პერიოდი, როდესაც საბჭოთა კავშირი იმ ომს ეძახდა საერთაშორისო ვალის, ინტერნაციონალი დოლგას ეძახდა. ესე იგი, საერთაშორისო ინტერნაციონალური ვალის მოსახდელად მიყავდათ მაშინ ჯარისკაცები, მათ შორის საქართველოდანაც. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ მთელი ამ ომის განმავლობაში, რაც დაკარგა საბჭოთა კავშირმა წლების განმავლობაში, მათ დაკარგეს 25 დღის განმავლობაში უკრაინასთან დაპირისპირების დროს. მოიც ახლა შევთავაზოთ მაყურებელს, თვითონ რუსები რას ფიქრობენ ამ ყველაფერზე. კაცობრიობის მთავარ მტერთან ბრძოლის 25 დღე. თითოეული უკრაინელის გმირობის და თავისუფლებისთვის ბრძოლის თითქმის დაუჯერებელი ისტორია. ისტორია, რომელიც ჩვენს თვალწინ მსოფლიოს წვის. ისტორია, რომელმაც რუსეთის არმიის უძლებელობის მითი დაანგრია. ისტორია, რომელმაც სამყაროს დაანახა პარტიანკებში გახვეული რუსკი солдатის ნამდვილი სახე, დაუნდობელი მკვლელი სახე. უკრაინაში პუტინის 25 დღიანმა ომმა, რომელსაც დასასრული არ უჩანს, ცხადი გახადა პუტინის შიზოფრენიული იდეის აბსურდულობა. იდეის, რომელიც რუსული ჭურვებით მოკლულ და მიწასთან გასწორებულ უკრაინულ ქალაქებზე გადის. პუტინის ურდო მკვლელი ორკები მთელი ძალებით ცდილობენ უკრაინის დაჩოქებას, თუმცა не удаётся навести порядок на Украине, что вы замахиваетесь на НАТО. ზოგიერთი საკვანძო ფრაზა იყო, თარგმანში არ ფიგურირებდა, რადგანაც თუ თქვენ ვერ აღერხებთ უკრაინაში ესერგის დამყარებას, რაც იყო თქვენი ამოცანა, მაშინ ნატოს როგორ უბედავდა ელაპარაკებს? ესე რომ კი, ეს კედმი არის ცნობილი, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგია არის მთელი ამ პროცესის ბოლო წლების განმავლობაში, სალავიოვის მუდმივი სტუმარი და ის იქ ყოველდღე ვერ იქნებოდა ეთერში უარა პუტინის სიმპათიები, ასე როცა ეს განწყობებია სამწუხაროდ პერსპექტივა იმისა, რომ სამშვიდობო მოლაპარაკება დროზე დაიწყოს და სამართლიანად გაფორმდეს ამ ეტაპზე პირადად შემთთვის არმოუდგენელია. თუმცა მოლაპარაკებების მორიგება რაუნდი ხვალ იქნება და ანონსდა, რომ აი ეს მოლაპარაკებები, რომელიც ბელორუსში დაიწყო და მე ონლაინ რეჟიმში გაგრძელდა, ხვალ კიდევ ერთ რაუნდი გვექნება. ნახოთ, მიაღწევენ თუ არა მხარეები, თუნდაც ჰუმანიტარულ შეთანხმებას, რომ მარიუპოლის მშვიდობიან მოქალაქეებს მაინც მიეცეთ საშუალება, რომ კატასტროფიდან გამოვიდნენ და თავს უშვებენ. მადლობა.